მოქალაქეებს COVID რეგულაციების დარღვევისათვის გამოწერილი ჯარიმები ჩამოეწერებათ. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ხარიბაშვილმა საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა, სადაც საუბარია დაახლოებით 76 მილიონი ლარის ჯარიმაზე. პრემიერის განცხადებით ცვლილება კანონში უახლოეს დღეებში შევა. მთავრობის ინიციატივა კი პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს. მე მინდა საქართველოს მოსახლეობას ვამცნო, რომ დღეს საქართველოს პარლამენტს წარედგინა ორი კანონპროექტი, რომელიც ეხება იმ პირებს, ვისაც პანდემიის პირობებში დაწესებული რეგულაციების დარღვევის გამო ადმინისტრაციული ან სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დაეკისრა. ამნისტია კი დაახლოებით 255,000-ზე მეტ ადამიანს შეეხება, აღნიშნა პრემიერ-მინისტრმა საგანგებო ბრიფინგზე. დღეს საქართველოს პარლამენტს წარედგინა ორი კანონპროექტი, რომელიც ეხება იმ პირებს, ვისაც პანდემიის პერიოდში დაწესებული რეგულაციების დარღვევის გამო ადმინისტრაციული ან სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დაეკისრა. აღნიშნული ინიციატივის ფარგლებში ამნისტია შეეხება და როგორც სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან, ასევე ადმინისტრაციული სახდელისგან გათავისუფლდება დაახლოებით 255,000-ზე მეტი ჩვენი თანამოქალაქე და 344 იურიდიული პირი. საუბარი არის იზოლაციის, კარანტინის და პირბადის წარების წესის დარღვევის გამო დაკისრებულ დაახლოებით 76 მილიონ ლარის გადაუხდელ ჯარიმებზე. ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღეთ პანდემიით გამოწვეული მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით. პანდემიის პერიოდში ჩვენ კარგად გვესმის, რომ არაერთ ჩვენი მოქალაქე და ბიზნესი დაზარალდა და ძალიან რთული წელი იყო, 20 წელი, და აღნიშნული სახელები მათთვის არის დამატებითი, ასე ვთქვათ, თვირთი. რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის, რომ ვირუსის მართვის დროს აუცილებელი იყო და არის რეგულაციების დაცვა, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის პირველში ჩვენი მოქალაქეების ეკონომიკური მდგომარეობის შემსუბუქება და ეს ინიციატივა სწორედ ამით არის განპირობებული. ასე რომ კიდევ ერთხელ მე მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენს პარლამენტს, მე მქონდა კომუნიკაცია ჩვენს გუნდთან, ბუნებრივია ჩვენს პოლიტსაბჭოსთან, უმრავლესობასთან და აღნიშნული ინიციატივა მოკლეს დღეებში იქნება მიღებული და დამტკიცებული. შეგახსენებთ, რომ საქართველოს პარლამენტი აღნიშნულ კანონპროექტს რამდენიმე დღეში დაამტკიცებს.